De oligarhizatii, anotând a câștigat Veneția, comisia își dăscune asta, scoate scăpăbii, mize zicteba politicor spectrum, care așa răspunse pe orad gaiu. Europeli experte bise musa zrebe pe opoziție, twist, avede criticul ia, chiar suple bise oponente pe gheață, de berom cartul realo pe și ucrainul, canonis copereba, mize în șețonili ararista, ca să toalisi nebele, ori cu hrăni zgan scăpăbuli politicuri contexti. Opoziția zgan gan scăpăbuli, opoziția cu smartul gunț, mati gan scăpăbuli Veneția, comisia, tauzi dăscunte, opoziția usapuzul bral de pe psertili dau. Natcomi arom ghiad gadmut ana ucrainuli ga kanom deblobis sakartveloshi ar aris ori forma da sistemuri midgomari autsilebeli da ara personipsilebuli moqanili ari adamianis uplebata konvencia romelits sheileba sheilakhos am kanonis miqebis shemtkhovash aris sakmaot rtseli shenishnebi da tu kargat tsaikitkhaven da isev ar gaagzeleben shavze tetris tkitsebas kargat nakhamen rom am shemtkhovashi am formit miqebuli es kanon proekti ar ikneba chatrili შესრულებულად და ეს კიდევ უფრო გააუარესებს ადამიანის უფლებებს და ზოგადად დემოკრატიას ქვეყანაში. თუ სისტემურად არ მოხდება ოლიგარქიასთან ბრძოლა, მარტო ერთი კანონით არ შეიძლება აღმოფხვრილი იქნას ეს პრობლემა და უფრო მეტი შეიძლება გამოყენებული იქნას ოპონენტების წინააღმდეგ, ანუ პერსონალიზირება და იმის შესაძლებლობა, რომ რადგან სასამართლო არ არის, რადგან მთავრობა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ზრდის რისკებს, რომ ეს გამოყენებული იყოს ხელისუფლებისთვის არასასურველი პირების წინააღმდეგ. შესაბამისად, გვითხრეს, რომ ეს კანონი არ მოემსახურებოდა ოლიგარქიზაციის მიზანს. Თუ გვინდა სოფლიოში გამოვლენა ახალ პრობლემასთან, ოლიგარქიასთან ბრძოლა, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ მისი რეკომენდაციები. რეკომენდაციები არის სამი სახის. პირველი, აუცილებელია მკაფიო კრიტერიუმების შემოღება და აუცილებელია ისეთი კანონის დაწერა, რომელიც არ შეელახავს Europis ადამიანის უფლებათა კონვენციით გათვალისწინებული სამუფლებას. Ეს არის პირად ცხოვრების ხელშეუხებლობა, გამოხატვის თავისუფლება და გაერთიანების თავისუფლება. Რეალურად აღმოჩნდა ვენეციის კომისიის დასკვნის მიხედვით, ეს ერთ-ერთი ალტერნატიულად დასაშვები და ნორმალური ფორმაა ამ შემთხვევაში ამ საკანონმდებლო აქტის მიღება. Აი, მეორე მოსმენისთვის განსაზღვრული, ასე ვთქვათ, გარკვეული საკითხები, რომელიც რეკომენდაციის სახით მხედველობაში იქნება მისაღები, ასეთი არის ჩამოყალიბებული და ასე გეგმავთ კიდეც, რომ ამ მიმართულებით გავაგრძელოთ მუშაობა, გაშიშვლდა მათი პოზიცია, როდესაც ფაქტია, რომ ერთი ისინი ატყუებდნენ საზოგადოებას და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ისინი ყველა ხონეს ხმარობენ საიმისოდ, რომ 12 პუნქტის შესრულებას რამენაერად ხელი შეუშალოთ. ყვილი, რომელსაც გუშინ ავრცელებდნენ თითქოს ვენეციის კომისიამ კანონის მიღება არ შეიძლება, პირდაპირ არ ვიცი, შავი თეთრზე კითხულობენ თუ თეთრად შავზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირდაპირ არ ვიცი, ჩახედით ყველა რეკომენდაციას ბოლოს წინა გვერდს, სადაც წერია რეკომენდაციები კანონპროექტის გაუმჯობესებისთვის. ხო, ან თვითონ თავად კანონპროექტი რა შეიძლება იყოს გაუმჯობესებული და იქ არის სამი საკითხი. პირველი, ტერმინოლოგიის დაზუსტება. Მაგალითად, რას ნიშნავს პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა? Რას ნიშნავს მედიაზე გავლენა და ეწეროს განსაზღვრება? Მეორე, ის რომ იყოს სამართლებრივი დაცვის მექანიზმები უფრო ძლიერი, გასაჩივრების უფლება, მოსმენის უფლება და ასე შემდეგ და მესამე, შედეგები ამ რეჟში აღმოჩენისა, რომ იყოს უფრო მეტად პროპორციული.